ამარჯობათ, მოგესალმებით მაღაზია გალების რუსთავის ფილიალი, რომ წარმოგედგენ რულულიან სანადირო თოპს ჩეზე 10 ტონაც. ეს ტოპი არის 2021 წლის მოდელი, გვაქვს როგორც ის თანდახიტა და ტიბჟირით, ასევე შავი პლასტიკის ტიბჟირით. ტოპის რული სიგრძე არის 50-71 სანტიმეტრი, მოყვება მობილჩუკები, 7 სანტიმეტრიანი მობილჩუკები მოყვება. ტოპი აბჭურულია ბენელი ინერციის სისტემით. აქვს მოზრდილი დამშობი ღილაკი, რაც ძალიან კომფორტულს ხდის მის ექსპლუატაციას. ეს მოდელი ძალიან მოთხოვნადია და ძალიან ოპართ ამერიკაში, ხშირად დახტან რომის ტესტირებას და ასე თქვა თავისი ფანკლუბი ყავს ამერიკაში. ტომის კონტაქტი აღჭურვილია რეზინის ამოფეტობით, რომელიც ძალიან კარად ათვებს თავის მოვალეობას. მცველის ღილაკი არის სასმელი კავის წინ თავსებული, ტოფი არის დაბალ კალაპოტზე და აქვს დამღა, რაც გვანიშნებს იმას, რომ ტოფი სრულა ლურიდან შესაძლებელია გავისრულოთ ყველადის მკვრივის აფანტი. ტოფის ზონა არ აღემატება 3 კილოგრამს, არის ძალიან ერგონომიური და კარგი მოსახმარი. დამატებითი კითხვებისთვის შეგიძლიათ მომართოთ მაღაზია ყალიბის ნებისმიერ ფილიალს.